Coronavirus-ის პრევენციის მიზნით გორის მუნიციპალიტეტის სოფლებში ვაქცინაციის მსურველთა რეგისტრაცია იწყება. Იმ შემთხვევაში, თუ COVID-19 საწინააღმდეგო აცრის მსურველთა მინიმალური რაოდენობა 30 აღემატება, მათ ვაქცინის ჩატარება რაიონშივე შეეძლებათ. შეგახსენებთ, რომ შიდა ქართლში ეპიდ სიტუაცია რთულდება. დღეს ინფიცირებული 3670 ადამიანიდან შიდა ქართლში კორონავირუსი 155 პირს დაუდასტურდა. Უფრო ზუსტად გეტყვით, ეხა ეგ რაოდენობაზე არ არის საუბარი, 30 მოსახლეზე იქნება თუ საერთოდ რამდენზე იქნება. არის უფრო ძირითადად, როგორც ის მოთხოვნა თუ იქნება მოსახლეობის, ანუ მსურველები, აცრის მსურველები, ამ შემთხვევაში საკმარისი რაოდენობა თუ იქნება, მაშინ შეიძლება აქ ადგილზევე ჩამოვიდნენ ეს მობილური ჯგუფები, ალბათ არ ვიცი რომელი სამედიცინო დაწესებულებიდან იქნებიან, მაგრამ ადგილზე ჩამოვლენ და ადგილზე ჩაუტარებენ ამ აცრებს. Ну, ту, რა თქმა უნდა, კიდევ მეორე მსურველების რაოდენობა იქნება საკმარისი. Ну, თუ არა და ალბათ ისევ გორში მოუწევთ მე რომელიმე სამედიცინო დაწესებულებაში გასვლა მოსახლეობას. მაგრამ, ну, რა ვიცი, სახელმწიფოს მიდგომა ამ შემთხვევაში ჩვენი დავალებაც ეს არის, რომ თუ იყო საკმარისი ოდენობა ხალხისა, იქნება ადგილზევე, რომ ესე ვთქვათ, მგზავრობის ერთ-ერთი პრობლემაც, გადაადგილების პრობლემაც მოუგვარდეთ, ანუ ადგილზევე ჩამოვიდეს ეს მობილური ჯგუფი.